Mogesalmebit patriotsemulo radioonsmanelebo da telemaqrovlebo mediakavshiro objektivis gadatsema sevi pasem chveni gadatsemebi qovltu shabats aris 8 nakhivarzen sagamos da dghesas chven gansakutrebul stumrat ver davasakhedeb imto dghes tanatsamgvanat ekneboda chveni gadatsema dghes Baton Georgi Sherwasidzesdan ertat general leitenanti akhla agar chamovtu is ras gaachnia regadiev da dghesas rogor ასე თავდადებით ებრძვის და მუშაობს იმისათვის, რომ ჩვენი მომავალი თაობა განსაკუთრებული ის, რომელიც ჯართან არის დაკავშირებული აღზრდაში და წინსვლაში ოფიცრებს უჭერს ხალხს და ჩვენთან გადაცემებში ღებულობს მონაწილეობას ის, რაც კი შეიძლება დღეს სამხედროებმა, ვინც არიან გასული თადარიგში, მათ შეიძლება მოუტანონ ქვეყანას სახელმწიფოს აი ეს შედეგები, დადებითი შედეგები აღზრდის საკითხებში, რომელიც გააჩნია იმ თუნდაც ჩემ თაობას, ჩემ შემდეგი თაობა არის ბატონო გია, მაგრამ და აი დღესაც ბატონო გია, მოგესალმებით. გამარჯობა. მომინდა დღეს ჩვენი გადაცემა წავიყვანოთ აი ასეთი ვილაპარაკოთ უბრალოდ აი კონდეს ჩვენ თემა არშეული არის და ჩვენ უკვე ვიცით ეს თემა. Ai განსაკუთრებულად არ მინდოდა დღეს შევხებოდია საქართველოს საკითხებს, არ საერთაშორისო საკითხებს, ის რომ დაბეჭდება თქვა, რომ ეს ასია და სხვანაირად არ აქვს, იმიტომ რომ აი ესეთი გადაუწყვეტელი საკითხების წინაშე ვდგება, რაც დღეს მსოფლიოში არის, იმ მოცემულობაში რა მოცემულობას აქვს დღეს. ეს არის დაკავშირებული ომთან, დასავლეთსა და რუსეთს შორის უკრაინის ომთან, ეს არის დაკავშირებული აღმოსავლეთში იმ დაძაბულობას ჩინეთი წყნარი ოკეანე და აი ის აზიის ქვეყნები, რომლებიც ამ დაპირისპირებაში არიან ჩართული, ეს არის ინდოეთის ოკეანე, ეს არის სამხრეთ ამერიკა, ეს ბევრია, ეს სივრცეები და ამ სივრცეებიდან გამომდინარე შექმნილია სხვადასხვა მიმართულების და სხვადასხვა დატვირთვის ორგანიზაციები. გაერო ეს არის მთელი მსოფლიოს ორგანიზაცია, არის ნატო, ევროკავშირი, რომელიც ეს ორგანიზაცია, რომელსაც ჩვენ დასავლეთს ვეძახით, აფრიკის კავშირი ის ქვეყნები, რომლებიც აფრიკის კავშირში არის გადა, მათ თავისი სიტყვა აქვს და ისინიც გამოდიან აი ზუსტად აი მსოფლიოს დაძაბულობაში თავისი სიტყვის სათქმელად. ის, რომელიც არის დასამხრეთ დასავლეთი აზია, არაბეთის ქვეყნებზე მათ ლაპარაკი, ირანი, ეს გაერთიანებული არაბეთი, ერაყი, სირია, აი ეს მონაკვეთი, რაც არის პაკისტანი, ინდოეთი და ინდოეთის ოკეანის აკვატორია ავსტრალიასთან ერთად, ის დაძაბულობას, რომელსაც ისინი ქმნიან და იქაც არის ჯერ გარკვეულია, რომელი მხარე უჭირავთ მათ და სად არიან, მაგრამ არის ბრიქსიც ისეთი, რომელიც დაწყებული არის უკვე შანხაიდან, ეს შანხაის ხუთეულიდან გაერთიანებული შოსვის შანხაის ორგანიზაცია თანამშრომლობის და ბრიქსი, რომელიც სამხრეთ ბრაზილიიდან და იმიდან დაწყებული და დამთავრებული ევრაზესით და შანხაის ორგანიზაციით ამ გაერთიანებებით. აი ეს, რაც მსოფლიოში ეს დუღილი მიდის. და აი აქედან გამომდინარე, მე ჩვენ ალბათ კარგი იქნება, ბატონო გიორგი, თუ დავიწყეთ იმით, რომ აი როგორ გეთრათ ახლა. ის მდგომარეობა, აი დღეს ყველაზე მძიმე წერტილი, ხო, დაწვრთული ესეთი მთელი პოზიციაც, იარაღი ბრძოლებით, ომით, ძალათა შეტაკებით, რაც არის დღეს, ხო, სიმძიმის წერტილია ესეთი, ეს არის უკრაინა. და ამ უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებები. მე გენერალური ბრიგადის გენერალი ამერიკის შეერთებული შტატების, ბლენს ხანტი, ის ამბობს, რომ აი ეს ომი საერთოდ, ხო, არის მეასამე მსოფლიო ომი. ის თვითონ გამოთქვამს აი ასეთ არამარტო აზრს, თუმცა ადასტურებს იმით, რა არის. და არის იმპერიები და აი ეს ბოლო იმპერია მეოცე კრილობის შემდეგ, რომელიც ახლა ჩინეთში იყო კომუნისტური პარტიის მეოცე კრილობა. ხო, აი ამ კრილობის შემდეგ განისაზღვრა ის, რომ ჩინეთი გახდა იმპერია, რადგან ის, ვინც მართავს მაგ უკვე იმპერიის ასე დიქტატორული სახე მიიღო. მე ამას დასავლეთზე ლაპარაკობ, რა საქმე. აქედან გამომნარე ის, რომელიღაც მხარე იქნება. და პოლუსებზე, რომელი პოლუსებზეც არის ჩამოყალიბებული დღეს, ესე იგი, იყო მონდიალისტური ერთპოლუსიანი მსოფლიო, ამერიკის შეერთებული შტატები, როდესაც დაინგრა საბჭოთა კავშირი, დაიშალა, აიღო ეს ყველაფერი მართვა ხელში, მაგრამ ვერ ქნა და ვერ გამოვიდა ამერიკა, იმიტომ რომ 90-იანი წლებიდან დაწყებული ეს ომების რაოდენობა, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები იყო ჩართული საბრძოლო მოქმედებებში, რომლითაც ის ცდილობდა ემართა მთელი მსოფლიო, ყოფილიყო ერთპოლუსიანი, მონდიალისტური, და ეს სიმძიმის წერტილი, როდესაც
თვითონ ამერიკის ამ პირამიდაზე ამერიკის შეერთებული შტატები ზეიდან და ყოფილიყო გადმობრუნდა ეს პირამიდა ამერიკის შეერთებული შტატები დარჩა ქვევი და მთელი მსოფლიო სიმძიმე დააცვა ამერიკის შეერთებულ შტატებს ამერიკის შეერთებულ შტატებმა უბრალოდ ამის მართვა ისე რომ საბრძოლო მოქმედებები არ ჩაეტარებინა ომი არ გაეჩანგებინა და ესე იგი ძალით არ დაეხშო ყველაფერი და საერთოდ ძალის მიერი მეთოდი ესე იგი არ გაეტარებინა თავისი პოლიტიკა ვერ შეძლო მაგრამ ამანას გამოიწვია დაპირისპირება ხო იმ ძალებში განსაკუთრებით იქ სადაც ქვეყნები უკვე მილიარდამდე არის და მილიარდს გადაცილდა უკვე თავისი მოსახლეობით და რაოდენობით ეს არის ჩინეთი ინდოეთი თუნდაც ის პაკისტანი ფილიპინები თუნდაც ირანი უდიდესი ქვეყანა არის ესეთი და აქედან გამომდინარე მე ალბათ კარგი იქნება რომ აი ბევრი არის კითხვები ბატონო გიორგი როგორც სამხედროსთვის მე მინდა რომ საზოგადოება მიცოდოს რომ გიორგი შერვაშიძეს აი სამხედროებში თუ ამბობენ აი ვის გააჩნია აი ასეთი განათლება რომელიც დღევანდელ მოთხოვნას როგორც მთავარ სარდლის ან იმ ჯარების სარდლის რომელიც ბრძოლებს მართავს აი ყველაზე მეტად შეესაბამება გატონი გიორგის განათლება საარტილერიო უმაღლეს სასწავლებელი აქვს დამთავრებული საერთო საჯარისო აკადემია აქვს დამთავრებული მსახურობდა შინაგანი ჯარის აი რომელსაც გვარდია ქვია დღეს და აი ესა ტერიტორიული თავდაცვა უკრაინაში არის აი ასეთვე გვარდია არის რუსეთში და იმართი მოქმედება საბრძოლო მოქმედებებში ანუ მე ვლაპარაკობ იმას რომ აი თავად ფილოსოფია ომის მართვის ფილოსოფია არის აი ასეთი განათლების ადამიანების ხელში ერთი წყალქვეშა ნავზე არ მსახურია და ალბათ ვერ ჩაეტეოდა იმაში წყალქვეშა ნავში ხო და იმაში ფრენავი არ ყოფილა თქვა მაგრამ ესენი ხო არის საბრძოლო უზრუნველყოფის ის ელემენტები ის სახეობები ჯარის რომლებიც პირდაპირ მოქმედებების იმაში როგორ არა აქვთ ამოცანები მაგრამ ჩვენთან საქართველოს ამ და შავი ზღვის აკვატორიაში მას ასეთი პირდაპირი ამოცანების შესრულება არ შეუძლია და ამიტომ ასეთი კითხვა რომელიც მე შევკრიბე ბატონო გიორგის საზოგადოებაში აი ვის ჩვენ გვისმენს ვის ჯერს ძალიან დაინტერესებული არიან აი ჩვენს იმაში აი რა მოხდა ხერსონის მიმართულებაზე მე მინდა რომ იცოდე ბატონო გიორგი არის მიუმხრობელი ნებისმიერ მხარესთან ის როგორც სამხედრო პროგრამაა თქვენი ესეთი რა ხო ჩვენი თავარი მიმართულება ჩვენი გადაცემის არის ჩვენ გავაკეთოთ ხოლოს შეფასება არის ამ მხარეს თქვათ ხუთი ტანკი იქეთ ამ მხარეს არის ხუთი ეგრეთქო ტანკსაწინააღმდეგო საშუალება ესე იგი თანაფარდობა ერთ-ერთთან არის თუ აქეთ არის ერთი ტანკსაწინააღმდეგო საშუალება ხუთი ტანკი ესე იგი თანაფარდობა უბრალოდ ვერ მოხდება ჩვენ ვიცით რომ ამ იმაში ეს ერთი ქვემეხი დამარცხდება და შეიძლება ორი ტანკი და ერთი თრო დარჩეს უკვე ბზოლა ერთი მხარესგან არის აი დღეს გია ზუსტად აი ასეთი კუთხით მიუმხრობელი იქნება ნებისმიერ მხარესთან უბრალოდ დათვლის იმ პოზიციას მოცემულობა რაც არის ხერსონის მიმართულებაზე აიმაზე იტყვის რა მოცემულობა არის ეს არის ხელშეკრული იმისათვის რომ საბრძოლო მოქმედებები გაემართათ ხერსონის მიმართულებაზე თავდაცვით რადგან სიჭარბე არ გააჩნდა ალბათ ჩამოაყალიბებს ამ ყველა ელემენტებს ბატონო გია რაში არის ის რომელიც უკრაინას მეტი აქვს და რა არის ის რომელიც უკრაინას ნაკლები აქვს და ეს შეიძლება თუ არა იმის საშუალებას რომ იქ რუსებმა წარმატებული საბრძოლო მოქმედებები ჩაატაროს ხერსონის მიმართულებაზე ამ პირიქით უკრაინამ წარმატებული ჩაატაროს აი აქეთ უკვე რუსების წინააღმდეგ ხერსონის მიმართულებაზე მდინარე დონის აი მარჯვენა სანაპიროდან მარცხენა სანაპიროზე ბატონო გი აღარ შეგაწუხებთ მეც კითხვები მექნება თანდათან ამ პირიქით ბატონო მე ყოველ შემთხვევაში შევეცდები ჩემი აზრი მოგაწოდოთ რა თქმა უნდა საინტერესო თემაა სხვადასხვანაირი შეფასებები აქვს ყველა სათავისოდ აფასებს სიტუაციას ჩვენ როგორც ყოველთვის შევეცდებით რომ მიუგერძოელები ვიყოთ მიუგერძოებლები როგორც ყოველთვის ახლა არავის არ არის რაღაც განსაკუთრებული განათლება ალბათ საჭირო იმისათვის რომ ელემენტალური პატარა დასკვნები გამოიტანო ამ სიტუაციაში, მაგრამ აინც შევეცადოთ რაღაცა თქვა. ხო, ვიცით ჩვენ რომ ხერსონის მიმართულებით დიდი ხანია ორივე მხარე. აი ჩვენ გვაქვს ხერსონის რუკა.
Ის გამოიყვანს და პირდაპირ შეგვიძლია კომენტარები ზედგავაკეთო თავის ხო. კი ბატონო. ტექნიკურ ჯობს აი აქ არის უკვე. უკვე სადაც უკვე დაიხია ხერსონის იმაზე დნეპრის მარცხენა სანაპიროზე გადავიდა ძირითადი ძალები იქ რა თქმა უნდა მოსახლეობა ის რომელიც კეთილად არის განწყობილი უკრაინის მთავრობასთან ისინი დარჩნენ კიდე შეხვდნენ კიდე ის მაგრამ არცეთი ქალაქი არ დაიფთი შუშას შეა ჩამდროულა ისეთი ძირითადი ნაწილი ესე თვითონ ქალაქის არის მარცხენა სანაპიროზე ქალაქის დიდი რუკაზე ჩანს აი აგერ როგორც არის ჩანს ყველაფერი მაგრამ სანამ გადავიდოდნენ იყო ცვალებადი ინფორმაციები ორივე მხრიდან ერთი საზრით სხვადასხვა ექსპერტები ამბობდნენ რუსეთი გადავა შეტევაზე არა ემზადება უკრაინა უნდა გადავიდეს შეტევაზე ზოგიერთი პროვოკაციული გამოსვლებიც იყო თუნდო ერთს უნდა და რომ ისინი მართლა გადასულიყვნენ არა და არც ერთი მხარე არ იყო ამ მზად შეტევაზე გადასვლისათვის არ ქონდათ ის ძალები და საშუალებები და რა თქმა უნდა რუსეთი იყო წამგებიან პოზიციაში ამ შემთხვევაში და მიიღეს გადაწყვეტილება ახლა ნებისმიერი მანევრი იქნება ის თუ მოძრაობა საბრძოლო დანაყოფების თუ გადაადგილება ეს არის საბრძოლო მოქმედებების თუ მოქმედების შემადგენელი ნაწილი და ამ შემადგენელ ნაწილად შეიძლება ჩაითვალოს ეს გადაადგილებაც უამზადეს წინასწარ ზღუდეები გაამაგრეს აი ამ მდინარის მარცხენა სანაპიროზე ჩათვალეს რომ შეტევას აზრი არ ექნებოდა იმიტომ რომ რამდენი შეტევაც არ უნდა განეხორციელებინათ რუსეთს ამ მიმართულებით არისო მომგებიანი ესე ვთქვათ იმ თვალსაზრისით რომ შედეგს ვერ მოიტანდა ვერ მოიტანდა და ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება მაგრამ ეხლა შეხედეთ მეორე მხარეს უკრაინელების მხარეს უკრაინელები ხო ვითომ ამზადებდნენ აქ შეტევას და აი ყო უჩვენებენ კარგად ყველაფერს აგერაკეთ ამზადებდნენ ვითომ შეტევას აი აგერ ამზადებდნენ მაგრამ როგორც კი შეიცვალა ფრონტის ხაზი ესე ვთქვათ გადავიდა რუსული სამხედრო შენაერთები მარცხენა სანაპიროზე პრაქტიკულად თუ იმ წამს ვეარა გარკვეული გათვლების და ფიქრის შემდეგ უკრაინულმა მხარემ გადაიფიქრა შეტევაზე გადასვლა. რაში ჩანს ახლა რომ გადაიფიქრა? ჯერ თიდა შეტევაზე უკვე არ ლაპარაკობენ და უკვე წამოვიდა ინფორმაცია რომ ხერსონის მიმართულებიდან თავიანთი ძალები და საშუალებები უკრაინელებმა დაიწყეს ზაპოროჟიეს მიმართულებაზე გადასროლა. ვითომ იქ ამზადებენ რაღაც კიდე შეტევას ზაპოროჟიეს მიმართულებით. ახლა ეს ერთი მხარეა, მაგრამ მეორე მხარე ისიც არის აქ, რომ თუ ზაპოროჟიეს მიმართულებაზე აპირებდნენ შეტევის განხორციელებას, ესე იგი აქ ვერ შედგებოდა ისედაც უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. უკრაინელები აპირებდნენ თუ არა მართლა შეტევაზე გადასვლას ხერსონის მიმართულებაზე და მით უმეტეს მას მერე რაც დაინახეს, რომ რუსი უკვე მყარ პოზიციებზე დადგა და მარცხენა სანაპიროზე პრაქტიკულად უარი თქვეს შეტევაზე. კიდე ერთხელ აქ შეიძლება პატარა ნიუანსის ესე ჩამოყალიბება, რომ აქედან კიდე ერთხელ გამოჩნდა, რომ უკრაინას არა აქვს ძალები და საშუალებები იმისა, რომ ერთდროულად განახორციელოს შეტევა ხერსონისა და ზაპოროჟიეს მიმართულებას. იძულებულია ძალები და საშუალებები გადაადგილოს ერთი ადგილიდან მეორეზე და ეხლა ვითომ ეს მოკლედ დასკვნა ესეთი მე გამომაქვს ეხლა მე კი არ ვამბობ რომ ჩემი დასკვნა არის ისეთი რომ წალი არ გაუვა და ასე შემდეგ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩანს რომ უკრაინელები აი ამ ტაქტიკურ თამაში გადასვლა გადმოსვლა შეცვლა პოზიციების გადაიღალა ჯარი გადაიღალა ჯარი გადაიღალა მიუხედავად იმისა რომ თითქმის უკვე ხუთი მობილიზაცია ჩატარდა მეხუთე თუ მეექვსე მიდის უკვე უკრაინაში მაინც არ ყოფნით ძალები და საშუალებები და ვერ ახორციელებენ კონცენტრირებას ძირითადი ძალების ძირითად მიმართულებებზეც კი ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე გამოჩნდება, არა და ჩვენთვის უკვე კარგად ჩანს, ვისთვის ვინც ჩახედულია
Amaši rom Rusetma am gadaadgilebit am egret წოდებული უკან დახევით ეგრეთ წოდებულ სვეძახიმ ამ უკან დახევას წაგებით არაფერი არ წაუგია პირიქით მე რომ კითხოს ვინმე აგერ გაქცევ პასუხი პირიქით მოიგო მოიგო გადაარჩინა ცოცხალი ძალა ძალიან დიდი ტექნიკის უდიდესი ნაწილი გადაარჩინა და თუ ამ მიმართულებაზე უკრაინელები შეეცდებიან შეტევის განხორციელებას დიდი კითხვის ნიშნის ქვეშა მაგრამ დაუშვათ მაშინ ჩათვალეთ რომ იქ სადაც კი ყოფილ რუსულ პოზიციებზე გამოჩნდებიან უკრაინული ტექნიკა იქნება ეს თუ ცოცხალი ძალა განადგურდება იქვე იმიტომ რომ თითოეული კვადრატული მეტრი იმ პოზიციებისა სადაც ადრე რუსები იდგნენ დამუშავებულია და მიზანქვეშ არის ამოყვანილი აი შემიძლია გითხრათ ამასთან დაკავშირებით. აი, ბატონო, აი ესეთი ინფორმაცია გაიპარა, მაგრამ ჩვენც ვიცით, ადრეც ვილაპარაკეთ და ვამბობდით, რომ ის მის შემდეგ, რაც 21 წლის დეკემბერში რუსეთმა გამოაყენა 21 პუნქტიანი ის გასულთვა, აი ესეთი დეკლარაცია, რომელსაც ის ითხოვდა დასავლეთისაგან 26 პუნქტის შესრულებას. Sadat denazificației, demilitarizației, tavari upirobo chesruleba svela punktis. Ibato, imaši rakiev restornis meniu, a kar sheidiba samogebao. Am imaze mushoobda jupebis mushoob ar shetsvadila. Da kvala upe salivanis chasla, ukrainashi salivanis chasla, erviachi da svaganas chadiver, mara chven ar vitsit, ez abobe moskovshits ki iqo chamosuli. Salivani eta ushshoebis im asat vat chveni enit divani amerikis shertebul shtatebis prezidentis administratsiis ai esin da midioda am temaze molaparakeba da ukve aris iseti isini ro amboben rom amolaparakebis ert-erti sakitkhi aris is rom unda gaiqvanos esi khersonidan ჯარები არ ვიცი მე რასაც მათ დაგეთქული იმაზე ვლაპარაკობ ეს არ ვიცი დამტკიცდება იქნება ასე არ დამტკიცდება და ისიც გამოჩნდება ხერსონიდან ვინ უნდა გაიყვანოს რუსებმა გაიყვანონ ამიტომაც არის ეს გეგმა ამიტომ გაკეთდა და სარავიკინი იმიტომ დაინიშნა ამის სარდლად ამ მოცანი სარდლად და მას მიეცა ამის საშუალება და ის 300,000-იან რუსეთის ჯარი რომელიც მზადდებოდა 200,000-მა უკვე გაიარა და ერთი ორ კვირაში უკვე ამ პოზიციებსაც დაიკავა ხო ამ შეტევითი ბრძოლების ჩატარებაც კი შეიძლება რა მიდის მოლაპარაკება მოლაპარაკება აი როგორ გითხრათ აი ასეთი თანხმობა თანხმობა და აჯერებენ ამ პოზიციებს ერიაჩი განსაკუთრებულად იმ პრინციპის იმით მეშვეობით გაკეთებული იქნა თქვენი წყვეების გასვლა ბევრი მაგრამ იქაც იყო გაკეთებული ისეთი რაღაცა როგორც კი ესე იგი რუსები შეასრულებენ პირველი პუნქტი იყო რომ ხორბლის მიწოდების ის შეასრულეს რუსებმა ცეცხლის შეწყვეტა რუსების მხრიდან იმ ხიდების და კომუნიკაციების იმაზე ბევრ საკითხზე დარჩა მხოლოდ ელექტრო ისინი რომელიც ჯარს ემსახურება იმას ანადგურებენ ახლა 30 რიცხვიდან ოქტომბრიდან რუსებს არ დაუბომბავთ ესეთი ისინი მხოლოდ ამას და ქარხნები სადაც მარაგდება ელექტროენერგია და რემონტის და ისე საკუპაცხოვრებო იმას არაზიანებენ არ ანადგურება რუსები ესეც შესრულდა დგას იქ რომ დონეცკის იმაზე თავად უკრაინის ჯარი გადაიწევს და ეს ტერიტორია დონეცკის ისინი გათავისუფლდება და ამაში ჩადის. მე ვლაპარაკობ იმ ვარაუდს, რაც წერია. რაც იქნება, რაც 15 რიცხვის შემდეგ ნახავ. და იქ ლაპარაკის მიდის იმაზე, რომ ეს ყველაფერი რო შესრულდება ამერიკის მხარეს აქ თავისთავად აღებული და დასავლეთს, რომ მკვეთრად შეაცილებენ იარაღისა და ტექნიკის მიწოდებას. ესე იგი ტაქტიკური იარაღის და ტექნიკის მიწოდებას, როცა მხოლოდ თავდაცვითი ბრძოლების ჩატარება რო შეეძლოს უკრაინას. მაგრამ გარანტიას იძლევა რუსეთთან, აი აქ როგორ არის, ის ორი სუბიექტი არის, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები დასავლეთი მათთან ერთად, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების სახელით და რუსეთი. და ობიექტი არის უკრაინა, რომელსაც ალბათ მხოლოდ შესრულების ფუნქცია დაეკისრება. და ბოლო მომენტში ესე იგი რუსები გადააბარებენ ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს. აი როგორც აი მიმართ რა ქვია ელექტრო აი უდიდეს აი ევროპაში ყველაზე დიდ ატომურ ელექტროსადგურს და არ იქნება დანგრეული აი ის ქალაქები და აი ბომბის ისი რაც თქვენ თქვით ხერსონი ისე ჩააბარეს დახოტილი ტერიტორიები ხო ეს ქალაქი და რაიონები და სოფლები ხერსონის ოლქის და ხერსონის აი მარჯვენა სანაპირო აი აქედან გამომდინარე
თქვენასაც ლაპარაკობ. თქვენას ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ ჯარების ესე იგი განლაგება როგორი იქნება, ზღუდეები რომლებიც გაკეთებულია და აზრი არ აქვს რომ შეტევაზე გადმოვიდნენ, მაგრამ რუსები რო არ გადასულ, რო გადასულიყვნენ შეტევაზე, ხო ჰქონდათ უკრაინას საშუალება კახოვკის დამბა გაეფეთქებინა წასასავლ. Და ის დათბორობდა მთელ უკრაინის, რა ქვია, ხერსონის ოლქს. Და საერთოდ ძოლისათვის გამოუსადეგარი დარჩებოდა. Რა თქმა უნდა. იგივე რო გააკეთებია, თქვათ იმას უკრაინელებს, ხო? Იგივეს გააკეთებდა რუსეთი და იგივეს დათბორობდა და ესე იგი არც თქვენთვის იქნებოდა, არც ჩვენთვის იქნებოდა. Ამიტომ მეგონია ინტერესი არ იყო. Ხო, ორივეს ინტერესი იყო, რომ რაღაცნაირად აქ დამდგარიყო აი ეს სიტუაცია და აი ეს სიტუაცია დადგა. Da, ia că dacă am un dinar, ia la dreapta, cartul televiziei, da, ești cine, acele lebuli, ia la ești cine, ai iman, ai iman, ai iman, da. Mă mi-a rugat să am hedroschi, tot pe. Ai ești televizie, bine, ca motia. Jurnalistul ăla, ai ca să cutrebi rusete, salavi, obisnuiti, uprolot, ureba țarmita, asta e timp de droga, bine, gonep, hela, e să iei cursul, mai ales mosmena țarmita. E să iei Simonia, ni roga motis, dar asta e sacatul, dar asta e sisul, e pro la paracoza, sa e tot, imisie mai zrom, da, ai sa jonis, generele, bine, da, e sine. Cadi Roma, romel, nu, se iei șeura, nu, pa mi-a gândit. Ho, e, mi-a arla paracoza, rusete, jaris generalia. Ეს უკრაინისა თუ იმასა მე ვლაპარაკო გენერლის როგორ გეცხრათ ახლა ღირსებაზე ოფიცრის ღირსებაზე რომელიც სამოქალაქო პირები რომლებიც ყაჩაღები იყვნენ თავის დროზე და დღეს აი ესეთი ის წარმოაქვს რომ ყველას დიდი პატრიოტები ისინი არიან სალავოზე მაზაროსა გულს რომლებიც ისინი ესე ადანაშაულებენ გენერალზე მე და თქვენ ხო კარგად გვესმის რა არის დაგეგმვის სისტემა არცეთ გენერალ მათ შორის არცეთ ამ ლაპინს არ დაურღვევია მე მისი დამცველი არა ვარ გასულა ჩემი საქმე მე ჩემი ქვეყნის ისინი მაგრამ ჩვენ ხო ვაფასებთ არა და აი ასეთი მიდგომა ჩვენთანაც ხო იყო როდესაც გივი თარგამაძე გამოვიდა თუ გახსოვთ თქვენ და აი საქართველოს ეს 4-იანი 5-იანი უმრათო დააგოვდა ჩვენო გენერლები არ ყავდაო ვისიო სადა ყავდაო რო ყოლო დაუდა ისინი და როგორ არ ყავდა კაცო ის ოფიცრები და გენერლები არის ხო ვინც იყვნენ იქ Urașvili e, eu sunt Igor, am de nevoie să cagă. Vin mi se zare, droșe biruta e, eu mă, la guarie, halak e smerva. Ceai da, mai da, miti că vzem mesul ăsta, samo halak opiru e mesul, lomaia, tura guarie, eu sunt, tau da, zău, șoi, zău, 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 ისინი რო გავარდნენ ხელათ იმას და ჩაერიან სამხედროების საქმეში. აი ასე საქმე. აი ასე ერევა უკრაინის მხარდანაც ესე. იგივეა, იგივე, უფრო უფრო დიდი მასშტაბებით, უფრო დიდი. ცდილობენ და ახლა ეს თვითონ სარდალი აღარ უშვებს იმას, მაგრამ გენერლების ისინი, რომელიც არავინ არ გაიღო ტრიბუნალმა სამხედროებმა ვერ გაარჩია, ვერსად მისი დანაშაული ვერ ნახა და კადიროვმა თქვა, აი იმას ასეულზე იმას ვინ არის ეს კადიროვი კაცო? Aia asta e isini, aia asta e mitgoma, aia am ca canas Raul Hare, nu s-a zis, Katirove, Wagner, da imi, am pus la plebe de isin, roga modi, da, Jarzel la Barakova. Mă erti, e patara, e erti tot, e patara, e problema. Vi gavit polonești. Da, omis, roga dio de polonești, da, germanele, da, ho, teli polonești, mi s-a zis, gasoros. Teli, Varșava, zemă, la Barakova. Gasoros mi s-a zis. Da, ვიღავეთ იქ სადაც ჩვენ ესე იგი ყავილები მივიტანეთ არის ასეთი აივანი სამხედროების აივანი ახლა ზუსტად რა ფერფლი არის მაგრამ არა ნიშნო ცენტრალური არის ვარშავაში და იქ ყובה გიგი რომელიც ჩვენ გახლავთ თელქალა ხო დაანგრიეს აი ფაშისტურ გერმანიას რომელიც გადიოდა ამ აივნისთვის ხელი არ უხლია არც ერთი აი სადაც კი ასეთი იყო სამხედრო ტერიტორიაზე რუსეთის უკრაინისა ხელი არ უხლია მაგისთვის და რატომო და ეს სამხედრო არისო? ესე იგი სამხედროები ჩვენ, როდესაც ლაპარაკობთ, ჩვენ არასდროს მოწინააღმდეგეთ. ხარეს მტრას, მტრას. აი თქვენ თუ დააკვირდით, როგორ არ დააკვირდით, დღესაც უკრაინა და რუსეთი ხო ომში არიან, ერთი გენერლისგან, სამხედრო პირისგან, თუ გაგიგიათ, მოწინააღმდეგე ხა რუსითგან თუ გაგიგიათ, უკრაინელ გენერლის მიმართ რაღაცა უხეშად ნათქვამი, დაცინვით ნათქვამი, ნიშნის მოგებით და პირიქით, არა. რა თქმა უნდა, არა და ეს ალბათ ეს დაუწერელი კანონია, მაგრამ ამას ჩვენ ვერ შევაგნებინებთ ახლა ვიღაც ჟურნალისტებს. Ну, სამხედროებსო ღირსება გააჩნიათ ორივე მხარეს. Ну, ახლა ღირსება უნდა გააჩნდეს, რა თქმა უნდა, უნდა გააჩნდეს, მაგრამ საუბედუროთ ხდება ისეც რომ აი 2008-ში დავანებო თავი 92-ში 93-ში ეგეთი რაღაცები არ ხდებოდა.
2008-ში პრაქტიკულად პოლიტიკოსების მიერ წაგებული ომი, არა და დაწყებისთანავე წაგებულად ითვლებოდა უკვე ეს 2008 წლის ავანტიურა, იმას ჩვენ ომს ვერ დავარქმევთ. Მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ შეახოცეს ხელი სამხედროებს, რამდენი დააპატიმრეს ვითომ ღალატისთვის, რამდენი დაპატიმრებას თავი დავანებოთ, რამდენი ჩაღარეს წყალში, ზღვაში შემოავაბეს სიმძიმეები და ვითომ დასაჯეს და ასე შემდეგ და ასე. ჩვენ ახლა არაფერს არ ვიტყვით და ვერაფერს ვერ ვიტყვით ახალს, იქედან გამომდინარე, რომ ვიცით, რომ მიდის რაღაც განსაკუთრებული ჭიდაობა ძალებს შორის, ისევე როგორც მსოფლიო მასშტაბით, ასევე საქართველოშიც. Ასე რომ ეს სიბუნწურე ტრიალებს როგორც საქართველოში, ისე გარეთაც. Ხო, ჩვენთან უფრო პატარა მასშტაბებითა, მაგრამ ეს ჩვენსთან მიმართებაში, ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში, ის პატარა მასშტაბებით უარყოფითი შედეგების მისაღებად, ისიც კი საკმარისია. Პატარა ვართ და ცოტაც ყოფნის ცუდისთვის და კარგიც ცოტა ყოფნის, მაგრამ ჯერ აი კარგამდე უნდა მივიდეთ როგორმე და ღვთისმსახურებით ალბათ მივალთ. Აი ბატონო გია, თქვენ უსმენ და მეც უსმენ და გამოდიან აი ვითომ სამხედროები. Მე არ მინდა შევაზღვაო მივაღო ნაზგვარძალოს სახელებს არ სახავ. Ჩვენ არასდროს არავინ აი გიაყარღარაშვილი სულ მაგას იმაშველო. Ჩვენ უფლება სამხედროებს არ აგვაქვს სამხედროების მიმართ რაიმე აუგი ვთქვათ. Ჩვენ შეგვიძლია მას უთხრათ. Mis mimar gamoiqanot isisin rois gamosordze da imzaze dadges ragatsveputnis ghirsebas ofitsris generalis anas khvastuseba da arazros mis tsinaamdeg etmo ofitserma meore tsinaamdeg ay eseti situebi da eseti usmatorisin da shepasebebi ar gaaketa romes anas iset ragatsas ekheba zalyan damamtirebelia khshirat gamodian chventan imashi gamodian da lanzgaven ay ima rapuli aygo imis iket aris ay ima ra gaaketa ima saertot raetsis ra shepasebebia da saertot televiziebsas minda Tu spui ginda, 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 tu spui Ai dreptul, bătrânul ghea asta, ce am condat, ai asetit, manandes condat, am tema zela, paragida. Dreptul ați mi-a dat. Ai tu era smiicine, bătrânul ghea. Ce am cartulit, jares, hirsebat, rasmiicine, tu am, ce am hazat, este omi gamuliere. Otri omi gua gamulili, orgeri, am hazat, este orgeri. Ai asetit mașini. Da, gata, cu trebuie tu ai nisini, am văzut că tu ai nuclei, ai bartau de caiam și nagan jarsta, mașini cu ales, tu omi, omi, da, gata, că via sa da, nu ți ne-au de găsat harșe, da, ești conflicte, vreme, s-a zburs conflicte, s-a zburs pira conflicte, pot pe încheche vodă, da, ești tu nisini. Da, aia că da, gama un din ala, tu ai rogur picru, da, geovandeli, tu ai presa. Tu ai rogur, tu ai media, romeli s-a ares, s-a încrivat, angajii republica, romeli gata, hare, ares. S-a dat stopliu și tau, შეხედულობა აი ამ პროპაგანდა აგიტაციიდან რომელიც დასავლეთ კონდა იცვლება ეს ყველაფერი. იცვლება ჩინეთის მიმართ, იცვლება აღმოსავლეთის მიმართ, იცვლება ის რა ძალასთან თანაფარდობა შეიცვალა. იცვლება იმ გეოპოლიტიკური სივრცისგან, რაც სივრცე ჩვენ გვაქვს დღეს, რაც ჩვენ გვიკავია. Აი ამ სივრციდან გამომდინარე ჩვენ შეიძლება ვინმეს მხარე ვიყო. Tun pe unde se înarșumă, neutralitate, da, tu e ras picrop, ras vazlev, sacartul lor, romelii se sedi, arcea ereu, arcet, sabdul mocme de beu și arcet mhares. Este rasie un naciune pe sacartul lor. Ce ti da, isrom sacartul lor, arcet mhares, arcea ereu, am is garantia să ce am studii de anul erau și vermi în cent, este time ore isrom, tu e în rat, gatsu hepti, chatualet, chiar dacă ne voi lupta de vode, matsu hepti smeds. Im gagebit rom da tankide tvenve gaecit pasufi tven shekitvas ro ese ar sheileba damokidebuleba samkhedroebis etmanetis mimat damamtsirebeli vitom samkhedroem tkvas magalitsad vitom samkhedroem chemze ro tkvas tsudi me amas damtsirebat ar mivireb da verts mivireb ai samkhedroem tu tkva ეს მართლაც გულდასაწყვეტი იქნება, დამამცირებელიც იქნება და ალბათ გულდასაწყვეტი, მაგრამ ვითომ სამხედრო თქვას ახლა რაც არ უნდა თქვას ნებისმიერმა ნაც მოძრაობის წარმომადგენელმა სიტყვაზე ვამბობ მე,
ჩემზე, ხო? Აბსოლუტურად არ მაინტერესებს, რა თქმა უნდა, გააჩნია რა სიტყვის, ტყუილს მართალს, რა თქმა უნდა, ტყუილ სიტყვის, სხვისი ლაპარაკი მათ არ შეუძლია და ამიტომ ჩვენ უნდა დავდგეთ მათზე მაღლა უნდა დავდგეთ და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე გავაკეთოთ დასკვნები. Ჩვენ არ გვჭირდება ეხლა ვიღაცის რაღაც ბოდვაზე პასუხების გაცემა. Რა უნდა, რა პასუხი უნდა გასცე იმას, ვინც მართლა ვიღაც სამხედროა და გუშინდელი, გუშინ ვინ იყო თვითონაც არ ახსოვს. ოდის ვიხდი, ეხლა მე კონკრეტულად შეიძლება არც ვიცოდე ვიზე ვლაპარაკობ, მაგრამ როცა ვიღაც სამხედროზეა, ვიღაც კი არა, ვითომ სამხედროზეა ლაპარაკი, არ ამგონია ღირდეს მაგაზე რაღაც განსაკუთრებული ყურადღების გამახვილება. დანარჩენი ახლა ჩვენ სირგული, ჩვენ ძალიან მართლა ცუდ სიტუაციაში ვართ, უკვე გაიხანია და განსაკუთრებით რაც დაიწყო ეს კონფლიქტი 24 თებერვლიდან მოყოლებული და ჩვენ უნდა შევეცადოთ იმას, არ გადაუხვიოთ იმ გზას, რადგან გზასაც ახლა ვადგევართ. ყველანაირად შეეცრებიან და ცდილობენ კიდევაც. ცდილობენ კიდევაც, რომ ჩვენ ჩავერთოთ ამ ომში და არავინ არ მალავს ამას. განსაკუთრებით ომის დასაწყისში არავინ არ მალავდა ამას და ეხლა უკვე ფუთავენ რაღაც ვითომ არა, ჩვენ არ გვინდოდა რომ არ გვინდა რომ საქართველოს ჩაერთოს, მაგრამ მაინც ცდილობენ ჩათრევას ჩვენ. საგარეო პოლიტიკა ჩვენი ესეა თუ ისეა სწორად მიდის. აი საშინაოში ცოტა რა თქმა უნდა კი მოვიკოჭლებთ და ეს პირველ რიგში აი სოციალურ მდგომარეობას შეეხება ჩვენი ხალხისას, მაგრამ იმ სიტუაციაში, რა სიტუაციაშიც დღეს ჩვენ ვიმყოფებით, სხვანაირად ალბათ ეს მდგომარეობაც საუბედუროდ ვერ იქნება, იმიტომ რომ არ გამოვა მაშინ თუ არივლი იმათ ჭკუაზე, ვის ჭკუაზეც დღეს ჩვენ დავდივართ, უარეს დღეში ჩავარდება საქართველო. ნამდვილად უარეს დღეში ჩავარდება და აქ გვაქვს ჩვენ იმის საშუალება, რომ ვითამაშოთ თამაშის უფლებას არავინ არ მოგცემს, როგორც ერთი მხარე, ისე მეორე მხარე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა დავინახოთ ის, რომ რაც კეთდება, კეთდება საქართველოსთვის პირველ რიგში. თქვენ წარმოვიდგინეთ, ახლა გვეხმარება დასავლეთი და სტრატეგიული პარტნიორი. როგორ დაგეხმარება შენ სტრატეგიული პარტნიორი და ჩემთვის ისინი არიან ყოველთვის ბჭყალებში სტრატეგიული პარტნიორები და მით უმეტეს პარტნიორები ბჭყალებში, ისე არ დაგეხმარება, რომ თუ გადმოგიგდებს რაღაც ლუკმას, იმ ლუკმის დიდი ნაწილი უკან არ წაიღოს. გინდა არ გინდა გითრევს ამ კორუფციაში და გიჭერს ამ კორუფციით. გინდა არ გინდა უნდა იყო ამ კორუფციაში მათთან ერთად. სხვანაირად ხვალდა ზე მოკიდებენ ხელს და გადაგაყირავენ. ბატონო გინდა ის რომ ცეზარი ტანკი საარტილერიო თვითმავალი დანადგარი რო მოიპარეს, მიყიდეს რუსეთ უკრაინელებს, ეხლა ხამარსის ჭურვი მიყიდეს, ახლა ეს აპარატი რომელიც ისთვის ის არაფერი არა, ნებისმიერი დანადგარი, რა თქმა უნდა, დაადგარი ჭურშია ყველაფერი, ხო, რაკეტაში ეს მიყიდეს და რუსეთ დაშალეს რუსების იმათმა, ესე იგი შეისავლიან, ეხლა შეისავლიან ხამარსის იმათ და ესე იგი მას უკვე ეფექტი არ ექნება. ეს რაზეც ისრაელი ლაპარაკობდა, რომ იყიდებაო ყველაფერი, ოღერ არაბებს აქვთ და ისინი ჩვენ წინააღმდეგ იყენებენ. და რამდენი არის ახლა ისეთი, რომელიც ესე იგი 3000-ზე მეტი სტინგერია გაღებული. ჯავერინებზე და ემაზე არ ლაპარაკობ, მაინც მანქანებზე და ისინი თვითონებს სამოქალაქოს უნდა გაფრინდება ეს ფრიან. ვინ დააკავებს იმას რამდენი რაღაცა? წარმოგიდგენია? ტერორისტებს რამდენი საშუალება მისცეს ამათ? აი თქვენ ახლა როგორ ფიქრობთ? აი გამოიმარჯვეს შვალედო არჩევნებში დემოკრატებმა, 2-3 ხმით, ერთ ქვედა პალატა, ზედა პალატა, მოკლედ აიღეს ისინი. აი მათი მოსვლა შეცვლის უკრაინასთან მიმართებაში, ან ომთან მიმართებაში რამე პოლიტიკას, თუ საერთოდ ამერიკის აი პარლამენტის და სამრობის პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა, ის ერთია და ის არ შეიცვლება. თუ რაღაცა კორექტირები მოხდება, მაშინ რაში? კონტროლი გაიზრდება რაღაცა, რაღაცა გაკეთდება, თუ რა მოხდება? აი რესპუბლიკურმა პარტიამ ახლა რო აიღო ყველა პალატა. აი კონტროლს რაც შეეხება ამ გადაცემული შეერაღების ტექნიკის კონტროლზე, უკვე ლაპარაკია, რომ უნდა ჩამოყალიბდეს რაღაც კომისია და ბოლო ჭურვამდე უნდა მივდიოთო, რასაც ღებულობენ, სად მიდის უნდა ვიცოდეთო, მაგრამ
Ехла, пицим там с болом акуруепсо, магати с акцелиц гасакурия, джерти им дени, шерегаба техника чатове, саванечи, Америке лебма, да, НАТО лебма, твитон агуриц хави чагдес, исев да исев. Откун за 6 миллиарда долларов. Ратма унда, им ден техника шерегаба, велапери, датове зна, миатове с, ехла, ратма шелеба, ехла, Украина ширацик и деба. Парглебс гарет, ის იყო ზღვაში წვეთი იმასთან შედარებით, მაგრამ ესეც ხო მაინც გადის, გადის არ ხმარდება იმას რისთვისაც იძლევიან ამას და ხო კონტროლზე აიყვანენ ალბათ, მაგრამ ძალიან რთულია გააკონტროლო, ძალიან რთულია იმდენი სხვადასხვა გზებია. Ну, იმაში იქნება, აი შეწდება. Ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ ეს საერთოდ ეს ომი Умизбети арс Херсонში, арс Донецси, და საერთოდ უკრაინაში არ წდება. Აწყდება. Умизбети სულ სხვა განცდება. Умизбети არის ის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ის მართავს. Ეს არის, ესე იგი, მართვადი ხაოსი, სადაც ის პულტი, სადაც არის, სადაც ეს მაურს ხაოსი არის ჩართული და შემდეგ ეს ვერანი ხდება, რა ხდება, როგორ ხდება, ვინმის წინააღმდეგ არის. Თვითონ ვინც მართავს, ისიც კი არ მართავს. Ხაოს ქმნის. Da, ეს ხაოსი მიდის თავისი და თვითონ ცდილობს რომ განზედარჩეს, როგორც ამერიკაა ეხლა. Ну, ხალხი კონტინენტზე გვერდიდან იყურება და შიგნით რა. Კი, აი, აბსოლუტურად გათახმებით. გვერდიდან იყურება და ცდილობს ამ იმაში ჩაიგდეს თავის სასარო. რაც გამოდგა. Ჩე გაწირა ევროპა, გაწირა მთელი მსოფლიოს ისინი ბაზარი, ნავთობის ფასი, იმის ფასი აიწია და პუტინს დააბრალეს სადვილი არის და ეს ომი რომელიც იქ არ დადო, ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის ომი რესურსებისათვის. Мару თქვენ გასულისწინა გადაცემაში ჩვენ რო ვიყავით ან თქვენ ძალიან კარგი იდეა ჩადეთ ამ იმაში სადაც თქვენ რომ ეს ომი რესურსების იმისთვის კი არ არის ეს არის იდეოლოგიური ომი იდეოლოგია ვინ იქნება აი ამ მონდიალისტური მსოფლიოს ან მართვის თავში მსოფლიო რომ მართოს რომელი იდეოლოგია დღემდე ამას მართავდა დასავლეთის ამერიკის იდეოლოგია. Ახლა ეს იდეოლოგიები დაეჯახა ერთმანეთს. ეს არის, თქვათ, ამერიკის იდეოლოგია არის აი ეს რო ზალით მიდის, იპროს ყველაფერს, შედეგ შედის და დიპლომატიური მას არ ყოლა. Არის თქვათ აღმოსავლეთის ინი და იანი, ესე იგი ეს გარმონიის იდეოლოგია. Აი ეს იდეოლოგიები დაეჯახენ ერთმანეთს და ახლა იმასაც უნდა რომ პოლუსი იყოს, ან მონდიალისტური უნდა რომ დუალისტური და შესამი და ოთხ პოლუსიანი იყოს. Აი თქვენ როგორ ფიქრობთ? Ай омс, ай ისინი მართავენ ისინივე და ამთავრებენ ამ ომს, მაგრამ თქვენ ის რაც იყო იქნება? ხვალ. Ის რაც იყო ძნელი წარმოსადგენია რომ იქნეს ხვალ, იმიტომ რომ თქვენ სწორად ბრძანეთ რომ ის კრიზისი, რა კრიზისიც დღეს მსოფლიოშია. დასავლეთი კი ცდილობს რომ ამ ომს დააბრალოს, მაგრამ ეს არ არის ამ ომიდან გამომდინარე კრიზისი. ეს ომი მაგისტვის არის რომ ეს რაღაცა მოაგვაროს. ეს არის ეს ომი იმისთვის წამოაწყედი ბინეს პროვოცირება გაუკეთეს ომს დასავლეთმა გაუკეთა პროვოცირება უკრაინელების სახით და რუსეთს სხვა გზა არ ჰქონდა რომ არ ჩართულიყო. გააკეთეს იმისათვის რომ გააპრავონ ის კრიზისი რომელიც ისედაც მოდიოდა. Ანდა ომის ისე ყველა მდირდება ომის ხო სადღაც ეგ სხვა საკითხია გამდიდრება ეგ სხვა საკითხია მაგრამ კრიზისი მაინც მოდიოდა ასე რომ ეხლა რესპუბლიკელები იქნებიან ამერიკაში თუ დემოკრატები განსხვავება არ არის მეთქი რო თქვა კაცმა თვადეგრე არ არის განსხვავება როგორ არ არის არის განსხვავება არის მაგრამ საერთო მიმართულება ამერიკა ცდილობს თავი გადაირჩინოს თავი გადაირჩინოს, აი თქვენ რო ძანეთ. აი, სწორად ლაპარაკობთ. ისიც ცდილობს, მაგრამ რესპუბლიკელების, ну, სამგას 1-3-ი, 1-4-ი ყველაზე ცოტა. ჩართული არიან სამხედრო სამწვლელო კომპლექსში. როგორც ამერიკის გენერალური штаბი, როგორც ესე იგი, ბანკირები იძლევიან ფულს, იძლევიან გარანტიას, რომ ჩვენ მოგცემთ ფულს. ჯარმა უნდა გამოიგონოს ეს ომები და ეს სად გამოიყენოს ეს ტექნიკა რომ დაიხარჯოს ეს ფული, ან თვითონ იომოს, ან და ყველაზე უკეთესი რომ სხვა მომოს და ეს იარაღი მიატოვოს და თვითონ ესე იგი ეს ახალი იარაღი მიიღოს, ბრძოლის ომების ახალი თეორიები განსაზღვროს, ახალი ტექნოლოგიები, იმიტომ ომი ყველაზე დიდი პროგრესია ტექნოლოგიაში, ხო? ესე იგი რესპუბლიკელებს და დემოკრატებს სადღაც ერთ საკითხებში ისინი ერთიანები არიან. ბატონო არიან ერთიანები და აი თქვენ ბრძანეთ რომ იდეოლოგია, ამერიკული იდეოლოგია უკვე ვერ მართავს.
ვერ მართავს უკვე ამერიკული იდეოლოგია მუშაობდა სანამ მუშაობდა სანამ რაღაც ზღვარს არ გადავიდნენ ამერიკელები და მართლა გადავიდნენ ზღვარს რაშია ეს ზღვარს გადასვლა ამერიკელების რადგან ამერიკელებს აქვთ ფული საბეჭდი მანქანა ატრიალებენ ამ საბეჭდ მანქანას ბეჭდავენ ბეჭდავენ და ეს ფული უზომოდ იბეჭდება მაგრამ გამყარებული არაფრით არ არის ეს არის ქაღალდია და დღეს თუ არა მართლა ქაღალდი გახდა. ო ქაღალდით იღებენ სიმდიდრე რომელიც რა თქმა უნდა ეს ქაღალდი არაფერს არ წარმოადგენს. და თუ ადრე როცა პირველად დოლარი დაიბეჭდა პირველი დოლარი მდიდარ ადამიანად ითვლებოდა ვისაც ჰქონდა დაუშვა 10000 დოლარი მერე გახდა მდიდარი ადამიანად ჩაითვალა 100000 მერე გახდა მილიონერები გამოჩნდნენ მერე ათეული, ასეული მილიონი რო და ეხლა მილიარდერები არიან. რატომ? იმიტომ რომ ჭარბი დოლარია, სად წავიდეს ეს დოლარი? სად უნდა წავიდეს? უკვე იმდენი ქაღალდი დოლარი არ არსებობს, რამდენიც ბანკებში აქვთ ანგარიშებზე. უკვე იმიტომაც შემოიღეს ალბათ ეს კრიპტოვალუტები ეს ეგრეთ წოდებული. უნალო გადასახედები. ხო, აი რაღაც უნალო გადასახედები იმის იქვეთ, უკვე აღარ შეიძლება ახლა უცბად რომ მოითხოვოს ყველა მილიარდერმა, დიდი ფულიანმა ხალხმა თავიანთი ფულები მომიტანეთ აქ და ქეშა დამიდეთ სახშიო, უბრალოდ ვერ მიუტანენ, იმიტომ რომ ამდენი ფული არ არსებობს და იმ კიდევ აბრძელებენ ამ ბეჭდვას და ცოტა ხანში ალბათ ვიღაცად გახდება ტრილიონერიო თუ რასაც ეძა შემდგომი რა მოდის იქა. ტრილიონი არა დი მილიარდის მერე ტრილიონერები და ესე და ეს უფასურდება ეს ფულიც უფასურდება ამიტომ აქ უკვე არის ომია პრაქტიკულად ომი კი არის პოლიგონზე საქმეა რუსეთსა და უკრაინას შორის მაგრამ პრაქტიკულად სხვა ქვეყნის ფულადი ერთეულები ესე უხეშად რო ვთქვათ ყველა ებძვის დოლარს მაგრამ დოლარი ჯერ კიდევ კარგად დგას. ჯერ კიდევ კარგად დგას. მაგრამ კითხვის ნიშანია, იქნება და იდგება ესე ბოლომდე თუ ვერ იდგება. აი ერთი ის იყო ესეთი მაგალითი, რომ განვითარებული ქვეყნების მაგალითი კი არა, ანალიზი იყო. განვითარებული ქვეყნების ეკონომიკა ძირითადად მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით ევროპაში, დასავლეთში და ამერიკაში დგას რუსეთის რესურსებზე და ჩინეთის იაფ მუშახელზე. გამოაგდა რუსეთის რესურსები დასავლეთს. იაფიანი მუშახელი ჩინეთისაც ეკარგება, პრაქტიკულად დასავლეთსაც არ აწყობს იმდენი ფაბრიკა ქარხნები, რაც უკვე არსებობს იმაში ჩინეთში და პრაქტიკულად წარმატებული ქვეყნები ეცემიან და ყუტებიან რა ახლა განვითარებული მაგალითად გერმანია რამდენ 40% საწარმოები დიდი უკვე გაიგდა საწარმოებს თავი დავანებოთ შეარაღებული ძალები აღარ ახალ თქო შეარაღებული ძალები ყველაზე დიდი უძლიერესი დღეს ევროპაში არის ყველაზე ძლიერი შეარაღებული ძალები ხავს ჩემი გაგები პოლონეთს ჩუ თურქეთს და მე პოლონეთს თურქებს მე ევროპაზე ვამბობ ну а ისიც ნატოს წევრია და კი ну ნატოს წევრებში კი რა თქმა უნდა ისიც ნატოს წევრია პოლონეთი არის ну დიდ ბრიტანეთს მაგრამ დიდ ბრიტანეთს პირადი შემადგენლობა იმდენი არ ახავს შეიძლება ტექნიკა ყავდეს რაღაცა პოლონეთს ხავს 120000-იანი ჯარი კი ну დიდი ჯარი ახლა პოლონეთის კი დიდი ჯარი მაგრამ თვითონ ჯარის შემადგენლობა თვით კმაყოფად მაგათაც რო შეეძლოთ საქართველოს სახმელეთო და საზღვაო ოპერაციების ჩატარებაში თუ გავითვალისწინებთ რომ ნატოს წევრია და დაეხმარება ნატო რა თქმა უნდა ძალაა კი მაგრამ საერთოდ დროინდელ პოლონეთს არცეთ ეხლა ეგეთ შესაძლებლობები საფრანგეთს უკვე აღარ აქვს ეს გერმანიას აღარ აქვს ბრიტანეთი უკვე ნელ-ნელა ისიც იჩოქებს აღარ არის აღარ არის და აი საიდან მოდის ეს ანალიზი რომ აი მორჩა დაიქცა და აღარ არის ან კიდევ დათმობენ ხერსონს, აი ზაპოროჟიედან გავლენ ეს ვიღაცები ამბობენ, მაშინ რატო ჩატარდა ეს რეფერენდუმები? რომ რატო ჩატარდა, რომ აღმოვალეს რა ქვია, სურვილი გამოთქვეს ამ ოლქებმა უკრაინის რომ შეუერთდეთ რუსებს. იმიტომ ჩატარდა, რომ დაუთმონ უკრაინას. შეიძლება ჩემი მოკლე ჭკუით ეს ვთქვა. Ну на самого данного. Ара, სიტყვაზე ვამბობ. შეიძლება წავიდეს რუსეთი მოლაპარაკებაზე ოღონდ ამ ახალი რეალიების გათვალისწინებით
Ucrainis danarchen natsils kheli arakhlos daushvat magram ver gabedos veravin Ucrainis danarcheni territoriis misakutrebis mtsdelobats ki da autsileblat NATO-s zalebma unda daikhion ukan tu 97 tsilis poziciebit ara 98-is maits nu mai tken akhla adastureb timas ro es Eriadis da Ankaras molaparakebebis da sxvaganas romes tken arusi magram amaze informatsia kho gajonobs sadras ro khtebia ese ges molaparakebeb midis da uke shedegebis aris memgoni unda midiodes da memgonia tken rasas ambobde da tken gasul ngeshi tulaparaket ro 15 Noiembristuis უკვე მზად უნდა იყოს პირველი 200.000 რუსეთის ჯარი, რომელიც მობილიზაცია გამოაცხადეს და რომელიც უკვე მიმართულებები, მათი მომზადებები, დივიზიები, შტაბები, ყველაფერი ჩამოყალიბებულია და ამოცანები, რა ამოცანები უნდა შეასრულონ. მათი მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფა და ეს არის დღეს მეორე ეშალონშია, მაგრამ ხვალ შეიძლება პირველი ეშალონი იყოს და ბრძოლებში წავიდეს და მიმართულებები და ისინი ჩვენ არ ვიცით, ხო ხედავ? დათო ეს იმიტომ რომ ის ხელსაყრელი არ იყო და რაღაცას აკეთებენ, მიდიან და რაღაცა ისა აქვს ჩაფიქრებული რუსეთს. Tu ești imitant de barez, mola paragebe, din arăs, mi-au vrut la paragebe, ce dami analiz, vache, se trimite rom, e zaravistu, snobili, iar arăs, de aici, viga, sa gamut, de aici, rom, ai raga, sa ai dat-o, e zaravistu, de aici, ne vedem. E zveli tehnica romel, sa ca data n-ar și izlevo, da, e dat-o, e zaravistu, da, aici, în Ucraina, le vara, ar apărima se tiar arăs, e ne minda rom, ce în Ucraina, n-ai ratez, atunci, în data, și zalia, neciu, stoali, ce-o, că tot, la țips. Rasi prebis moțemului aris. Dacă arga dava la gol, gasa cu trebuie, sam cadrul stovne, sam cadrul rumle, scoate lui Zevši Gamodiha. Ai batonul ghia, rasa la paragol, sa ai aseti, zalia zel, da hoți la ti la paragol. Timitor, hoal, hoal, feri, șeit, leva, gamo, hoal, tu știi, hoal, si tu, hoal, super. Mi s-a ținut am vreo. Da, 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 mi s-a ținut am vreo. Ai ra Sakartvelos, akidan ra, ra unda gaakatos. Sakartvelo, chven araertkhel gvitkvams, ro Sakartvelo ver ikneba vigatsis momkhre. Shansi ar ar vigatsis momkhre, nu qol shemtkhovashi mocinaamdege mains ar unda iqo tu momkhre ara, mezoblis mocinaamdege ar unda iqo. Me es araertkhel mitkvams da kide ertkhel gausvab khars, ro pirada chemi gadmosakhebidan. Რუსეთის დამარცხება იქნება საქართველოს განადგურება. საქართველოს განადგურება იქნება ქართველის განადგურება, მართლმადიდებლობის განადგურება, ჩვენი ტრადიციების ყველაფრის განადგურება, თუ გავითვალისწინებთ იმას, რა გარემოცვაშიც ვართ ჩვენ, ყველას თავი დავანებოთ, უშუალო ჩვენ მეზობელს არ არსებობს ერთი მეზობელიც კი, რომელსაც ტერიტორიული პრეტენზია არ გააჩნდეს საქართველოს მიმართ. Ამიტომ ჩვენ ვართ მართლმადიდებლური ქვეყანა და იმასაც ბოდიში და ჩავაკოხებ აქ რომ ამ რამოდენიმე ხნის წინ რუსეთის პრეზიდენტმა ხელი მოაწერა დადგენილებას რომლის მიხედვითაც სახელმწიფოებრიობა რუსეთის განისაზღვრება ტრადიციებიდან სულიერებიდან ზნეობრიობიდან და იმ ძველი ტრადიციებიდან მომდინარე რაც უდიდგანვე მოდის და მოდის და პირველ რიგში აქ იგულისხმება რა თქმა უნდა კულტურა, რა თქმა უნდა, ჩვენი წმენა მართლმადიდებლობა, რა თქმა უნდა, იმის გათვალისწინებით, რამდენი ერიც არსებობს რუსეთში და რამდენი კონფესიაც. იმ კონფესიებზე ელაპარაკი, რომლებიც პატივს ცემენ ურთიერთ პატივის ცემენ. აი იგივე ურთიერთ წმენას, იქ არიან, რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ვართ მართლმადიდებლები, იქ არიან მართმორწმუნე რა ქვია მუსლიმები არიან ებრაელები არიან ისინი ვინც სიკეთით არიან იმაზე ლაპარაკი აი სიკეთიდან გამომდინარე ამ პოზიციით იწებს ლაპარაკს და ესეც დაიწყო პრაქტიკულად რუსეთმა თუ მანამდე 24 თებერვამდე ამას არაკეთებდა არ ქონდა არ იყო ჯერ კიდევ მაგისტრის მზად მარა დღეს მზადაა მაგისტრის და აკეთებს იმას რისთვისაც მზადაა საქართველოს თავი უნდა გადაერჩინოს Adologia დიდი მადლობა, მინდა შეგახსენოთ, რომ შენი სტუმარი იყო ზღას გენერალი ნატი გიორგი შერვაშიძე. Დიდი გადაცემა ძალიან საინტერესო გადაცემა იყო და დიდი მადლობა ზღას შენ. Მადლობა სტუდიას, მადლობა ყველა მოგვიანებით.